Kobulitchi autoparekhebis demontaje iqveba mravalbiniani sakhlebis ezoebis, sadats infrastrukturis moçesrigeba mimdinareobs, avtosadgomebis rkinisa da khvis konstruktsiebisgan unda gatavisupdes. Zedamkhedolobis samsakhuri tavdapirvelat unebarto dashenebuli parekhebis aghebas apirebs, rats shekhoba ukve sakutrebashi aghiarebul nagebobebs, gamgeobashi mati demontajisa da mesakutreta kompensirebis gzebze pikroben. Rogorski amezoebshi daiqveba samshenebulo samushoebi, qvela is garaji romelis unebarto არის და უკანონოდ არის თავის დროზე აშენებული და არის უსახერი და უსახური და დაამახინჯებს ამ მოწესრიგებულ ეზოს და ინფრასტრუქტურას და ექვემდებარება დემონტაჟს. ვისაც გაფორმებული აქვს გარაჟები და ამის დამადასტურებელი საკუთრების უფლება აქვს, საკუთრების უფლება ჩვენ ვერ შევზღუდავთ და ვერ შევეხებით, ვნახოთ ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტი მიიღებს გადაწყვეტილებას, როგორ მოიქცევა. ჩამოვყალიბდებით, გავიბრუნოთ კონსულტაციები. გამგეობის გადაწყვეტილებას დადებითად აფასებენ ოპოზიციაში. საკრებულოს დეპუტატი ელგუჯა ბაგრატიონი განმარტავს, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს უკანონო ავტოფარეხების დიდი ნაწილი დაანგრიეს. მოქმედმა ხელისუფლებამ კი პროცესი შეაჩერა. ბაგრატიონი იმ საფრთხეებს ესაუბრობს, რაც უნებართო მშენებლობას შესაძლოა მოხვეს. სადაც იყო უსახური გარაჟები, უნდა მომხდარიყო დემონტაჟი და უნდა რეაბილიტაცია უნდა მომხდარიყო ამ ეზოების. გაგრძელებულიყო ის პროექტი, რომელიც აქამდე 12 წლამდე, 13 წლამდე უფრო სწორად იყო დაწყებული. თუმცა ამათმა ამ ადამიანებს მისცენ საშუალება, რომ ამ უსახურ გარაჟებზე 2 და 3 სართული საცხოვრებელი დაადგან. ეს გამოიწვევს ხვალ საშიშროებას და მსხვერპსაც და შეიძლება განხორციელდეს ჩამონგრევა ამ გარაჟები. ავტოფარეხები ქობულეთში ამ დრომდე 9 უბანშია შემორჩენილი. მრავალბინიან სახლებში მცხოვრებლები აცხადებენ, რომ ავტოფარეხებში სათავსოები აქვთ მოწყობილი, რაც მათთვის აუცილებლობას წარმოადგენს. იყო მაგის შეკითხვები, ამბავი, მაშინ ჩვენ ყველაზე ნებართვა მივეცეთ. ახლა რა უნდა უთხრა, ვერაფერს ვერ ეტყვი. არ უნდა დაინგრევს, იმიტომ გაფორმებული ქონიან ხალხზე მერაფისია. მაითავრობის გადასაწყვეტია ჩემი არა. მამდენი წელია მეზობლები ხმარობენ ამას. ანუ პრობლემას არ ქნის პირადად ისეთი, რომ საგანგაშო იყოს და ასაწევი. ამ ხანაგობის სახელზე არის დარეგისტრირებული კი. რამდენი უკანონო ავტოფარეხია ქობულეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, სტატისტიკა არ არსებობს.